ჩვენ ძირითადად ცარკეში რო ვიხედებით, რას ვაკეთებთ? ვეპრანჭებით ჩვენს თავს, ასეთი რა, ხან იქიდან დადგები, ხან აქედან დადგები და ესეთი მოგწონს, მაგრამ აბა როცა ძალიან გაბრაზებული ხარ, უცბად გაიქეცი და სარკეში ჩაიხედე. ან ტელეფონი ხო გაქვს და სურათი გადაიღე, ან ვიდეო, აი როცა ცეცხლებს რო ყრი, როცა ვიღაცას ეჩხუბები, ებუზღუნები თუ რაღაცაზე გადაიღე აბა სურათი. და მერე ეს სურათი იქ დადე, სადაც დებთ ხოლმე. აა დადეთ იქ და მერე წამოვა მაკურნებელი კომენტარები. მერე განიკურნებით. ჩვენ ძირითადად ისეთ ვიდეოს ვდებთ, რომ ო არ იქა ხალხმა შეგვაქოს, ეს რა მაგარია, ვიღაცებს ვეპრანჭებით. აბა დადე შენი გაბრაზებული ცოფებს რო ყრი, ეგეთი ვიდეო დადე. და მერე იცი რა მოხდება? აი ლამაზი სურათების დადების შედეგად მიღებული ქება-დიდება ჩვენს სულს რო აზიანებს და წყლულებს უჩენს. აი ეს ლანძღვა გინება რაც ჩვენ ვიდეოს მოყვება, ის განკურნავს მერე ჩვენს სულებს.